მოკლედ ყველას ძალიან აინტერესებს მეკითხებიან ხოლმე დავდე კაცო რაღაც სახის მასაჟები გავაკეთე სულ სახის იჭყლეტლა ჭრიმის მასაჟის პროცესში ვარ და ვთვლი რომ ეს ძალიან მაგარი კაია და სახისთვის და ნუ მომწერეს ესეთი ყუები და ისე გაიჯვერაში და ბოტექსებით ხარ შავსი და ფილერები და არა მაგარანაირად მეტაკ აი პრინციპში ხო და ნორმალური სტარი წავიდოდა აქ შეისხავდა რომ ესე კონდეს გაჭიმული არ შემიძლია მიყვარს ადამიანის ცოცხალი სახით როდესაც არის და ძალიან მიყვარს სხვათაშორის რა მომენტიც ას მინდა მივახციო როდესაც სახე არის აი კანი გამხთარი გაქვს სახე კი არა აი თვითონ აი დასიების შესიების გარეშე გაქვს სახე და ზოგადად საერთოდ ეს ყველა მეგობრებო ეს ჩარევები რაღაცა ასიებს რა სახეს რა მიტოვში რა მაგრამ ნუ ზოგს უხდება ეხა რატომაც არა ზოგმა შეიძლება გაიკეთოს და მოვდა მე უბრალოდ უფრო იმის მომხრე ვარ რომ ვარჯიშები ძალიან სასარგებლოა და ძალიან საჭირო აი თვითონ შენ საკუთარი ხეთ ხო იცი დამტკიცებ როგორც ძველი ქურუმები იძახდნენ რომ ადამიანს იმდენი ენერგია აქვს და ისეთი სითბო საკუთარ ხელში რომ მას შეუძლია აბსოლუტურად თავისთავად გამოაჯამრთალოს გავახალგაზრდაოს და განკურნოს ანუ ეს როგორ ხდება შენ საკუთარი ხელი აი ამ ორი მოძრაობის შემთხვევაში შენ გიჩნდება ისედაც შენი ენერგეტიკა ბალანსდება ორი მხარე ინ და იანი მარცხენა და მარჯვენა და ერთმანეთის შეხებაში წარმოქმნის ახალ ენერგეტიკულ ბალანსს და მე ჩვეულებრივად დილით რო გაიღვიძებ სახე რომ აი ესე ჩვეულებრივად ორი ხელით მოისვა და გაიწმინდო და გადაიწიო ეს უკვე მუშაობს თქვენს გარეგნობაზე და თქვენს კარგად ყოფნას ესე იგი კიდე ძალიან მნიშვნელოვანი და კარგი რამ არის 36 ჯერ კეთდება თითეული მოძრაობა მაგრამ ამ ყველაფრის მიღმა ხო არსებობს აი ესეთი ძალიან ეცით არის ძალიან გრძელი და რთული თემა ამას ალბათ მე დავშლი და ცალკე პოდკასტებს გავაკეთებ ამის თუ როგორ უნდა გააკეთოს ადამიანმა სუნთქვითი ვარჯიშები იმისათვის რომ გამოიყურებოდეს კარგად სუნთქვა საერთოდ ჰაერი შეიცავს იმ ენერგეტიკულ და იმ ჯანმრთელობის მოლეკულარულ ატმოსფერულ ჰაერ მჟავებს და ვიტამინებს რომლებიც შესუნთქვის მეშვეობით ატენიანებს მთელს სხეულს ანუ მაგრამ როგორც ჩემი პეგიჩუ ძალიან მაგარი პედაგოგი ჩინელი იძახის რომ ესეც უნდა იცოდე რომ ტვინის გარეშე არაფერი არ ხდება შენ შეგიძლია ტექნიკურად ისწავლო სუნთქვა ტექნიკურად გააკეთო ვარჯიში სუნთქვის რომელიც გეხმარება რომ შენ მერე იყო ჯანმრთელი და ლამაზ ფერზე იყო და კარგად გამოიყურებოდა მაგრამ შენ ამას ვერაფერს ვერ მიაღწევ თუ ამ მომენტში არ აქვს ჩართული ტვინი ესე იგი აუცილებელი კომპონენტი არის ისევ ნახეთ უბრუნდები ეგვიპტის სამკუთხედს ისევ სამ წრიულ მდგომარეობას სამ განზომილებიან მდგომარეობას როდესაც ირთვება თავარი მესამე გარეგნობა მე ვარჯიშები და მესამე ტვინი რომლის გარეშეც შენ შეგიძლია უბრალოდ ტექნიკურად აკეთო ვარჯიშები მაგრამ ეს შენ წარმატებას არ მოგიტანს თუ არ ჩართე ტვინი შემდეგ პოდკასტში მოგიყვებით თუ როგორ უნდა გააკეთოთ ვარჯიშები როგორ უნდა გააკეთოთ სუნთქვისი ვარჯიშები რომ თქვენი ელემენტარული იოლი ქმედებით მოუტანოთ თქვენს სხეულს და კანს პირველ რიგში კანს სარგებელი